Amata uzak ya babam. Gamo uşvi bi jo tuana tu şeme vedi gamo klav mana. Tarkhan mo uravi, modi yak. Ese vizina bizia umeçeni unde iqvano. Tu gamodgeba glije konsertchi tu arada jarchi ro chabaro orka mas gaamseps. Aba, მოიწევთ მუსაძეთ ამოგვიდეთ იმ ახალ სახელს და გვარი გითხარით. Რაგინა მე მოხადო. დაიხმარე კაცო. ენა ჩემი საპატრონო რა ვახარ ბიჭო. ასალამი, დავით თარხან მოურავი. სრული სახელი და გვარი გითხარით. სრული სახელი და გვარი თქვენი. სრული სახელი და გვარი, კი ბატონო. мама პაპური დოლი თუ შეიძლება? მე ვარ თარხან მოურავი, ხმალზე ჯერ ხელწოუკრავი, დავით მეფის შვილიშვილი, ხორეშანის მაზლიშვილი, ჩინგის ხანის ქვისლიშვილი, შაჰაბასის ბიძაშვილი, ათათურქის ბაბუა და ფარაონის შვილიშვილი, დადიანის ნათლული და მესხეთ სამცხეს ათაბაგი, კლეოპატრას კურსელი და ვანგას სკოლის ამხანაგი, გორგასალის მიმინო და თვითმშვიდობის დიდი მტრედი, ბონაპარტის უბნელი და ჟანადარკის ბოიფრენდი, მოურავი თარხნიშვილი, თარხან მოურავიშვილი, ზევსის კარგი ნაცნობი და ღმერთის გარებიძაშვილი. მაგალი გასწირაცე, ძალიან მაგალი გასწირა, მართლა შეიძლება ითქვას.